დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ძალიან მრავალფეროვანია ჩვენი დღევანდელი გადაცემა. პირველ ნაწილში ესტრადა, მეორეში ოპერა, მესამეში საშობაო საგალობლები, მოკლედ ძალიან მრავალფეროვანია. წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარს, რომელსაც სიამაყით მასპინძლობთ. ტულუზის საერთაშორისო კონკურსის გრან-პრის, ბელვედერის, ვინიასის, ობრასოვა სახელობის საერთაშორისო კონკურსების ფინალისტი და სპეციალური პრიზების მფლობელი. ლასკალა სცენაზე მისი დებიუტი მენდელსონის ზაფხულის ღამის სიზმარში შედგა. მერე მოჰყვა შტრაუსის სალომე, ასკანიო ალბაში, მასნეს მანონი, ბარსელონას ლისეუს თეატრში ვერდის ოტელოს როსინის სევილიელი და ალაქის პარტიები. მონაწილეობდა პლასტიო დომინგოს ოპერიალში. მისი ნიჭიერება საგანგებო პრიზებით აღინიშნა. პირადად დიდმა მაესტრომ გადასცა საპატიო პრიზი ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარს. მოკლედ, დავპატიჟოთ, ვისაც ძალიან გულის ფანცკალით ველოდებით, ქეთევან ქემოკლიძე, მობრძანდით შუადღის ვარსკვლავო და არა მარტო შუადღის ვარსკვლავო. ალბათ რამდენი რამე გამორჩა ახლა სამონათაში. დავბრძანდით. გამარჯობა, მოგესალმებით. სიამაყით და სიყვარულით, ალბათ რამდენი რამ გამოგვრჩა, ჩამონათვალი ალბათ კიდე ძალიან დიდი არის, მაგრამ მოგიწვიეთ, რომ თქვენ ისაუბროთ, იმიტომ რომ რაღაც დაუჯერებელი კარიერა გაქვთ და დაუჯერებელი შემოთავაზებები კიდე. ჩვენ გვესმის, რომ ძალიან უხერხულია ზოგადად საკუთარ თავზე და საკუთარ წარმატებაზე საუბარი. თუმცა ეს ის შემთხვევა, როდესაც ყველაფერი უნდა გადავდოთ გვერდზე. ხო. ეს თავმდაბლობა და უნდა გავაცნოთ საქართველოს თქვენარი ადამიანის თავი. ჩვენს კითხვებზე გვიპასუხეთ და ყველაფერი მარტივად წავა. ესე იგი, საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობების ბაკალავრიატი, მერე მაგისტრატურა, ყველაფერი ვიცით ჩვენ. მოკლედ, რა ვიცი, რომ მოგვიყვეთ, აი ეს რაღაცა მოვლითი გზით მიხედვით იქამდე. მოდი ქრონოლოგიურად დავიწყოთ, გინდა რომ არაფერს არ გამორჩეთ. როგორ დაიწყე ზოგადად? როგორ მიხვედი აი ამ წერილამდე, როგორ ახვედი? აი, როგორც ყველა ქართველი ბავშვი, გამომეორდები მღეროდი, მღეროდი ჩემ დასთან ერთად გვახსოვს ჩვენი ბავშვობა. მე შენარი ნიჭიერი და წარმატებული არ ვიყავი ბავშვობაში. გაჩერდი ესა. ამაში ვერ შევიდა. გაჩერდი. სუ. ძალიან უნიკალური და ნიჭით სავსე ადამიანი იყო არჩილი ყოველთვის. დიდი მადლობა. სწავლობდი საფორტეპიანო სკოლაში, პარალელურად სწავლობდი სამხატვრო სკოლაში და სწავლობდი ჩვეულებრივ სკოლაში. ძალიან დაკავებული ბავშვი ვიყავი, რადგან ძალიან ბევრი ენერგია მქონდა და მშობლებს რომ აღარ შეეძლოთ, ესე რომ ვთქვათ, ჩემი გაძლება, გადაწყვიტეს რომ ბევრ ამაში დავეკავებინე და რაღაც ნიჭი აღმოამაჩდებოდა ამ იმედით. ნიჭი აღმომაჩდა სიმღერის და მუსიკის საბოლოოდ, მაგრამ კონსერვატორიაში ჩაბარებამდე ერთ წლით ადრე ჩაუბარე საბანკო საქმეზე, რომელიც შემდეგ უკვე დავამთავრე მაგისტრატურით. მაგრამ მაინც მუსიკამ გადასძლია და სიმღერის სიყვარულმა, ჩაუბარე კონსერვატორიის 10 წლეთში საფორტეპიანო წლების შემდეგ კაპიტონ გულიკო კარიაულის კლასში, ეს არის ცნობილი ქართველი პედაგოგია. და შემდეგ უკვე კონსერვატორიაში, სადაც სწავლობდი ასევე 4 წელი და შემდეგ უკვე მაგისტრატურა და პარალელურად ჩემთან საბედნიეროდ რამაც ძალიან განაპირობა ჩემი წინსვლები, მქონდა ძალიან ბევრი გამოსვლა საქართველოში. მაქვს დამღერი ყველა სტუდენტობის დროს ყველა ქართულ ორკესტრთან, როგორც თბილისში, ასევე ბათუმში და აი სწორედ გუშინ პატრიარქის 35 წლის თავისა და მიცემული კონცერტი აღინიშნა ბატონ ჯანსუღკახიძის სცენაზე, სადაც დირიჟორობდა ბატონი ვატო კახიძე და აი ძალიან დიდი ემოციები მქონდა იმის გარდა რომ ეს კონცერტი ეძღვნებოდა პატრიარქის ესეთ შესანიშნავ მოღვაწეობას ამ დარბაზში დაბრუნება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ სულ პირველი მეორე კურსი სტუდენტი ვიყავ, რაც პირველად ვიმღერე ბატონ მომისმინა და მითხა რომ იმ ვიმღერები რეკვიემში რომელიც ეძღვნებოდა ბატონი ჯანსუღკახიძის კახიძის ხსოვნას და რა ვიცი, აი ეს სტუდენტისთვის გამოსვლა დიდ სცენებზე და მნიშვნელოვან დირიჟორებთან, ეს ძალიან ძალიან დიდი ზრდის და აი ეს 2007 წელს ვენაზე ეს ველოდერის ვენაში ველოდერის კონკურსსა და სამ ლუკა ტარჯერის შეხვდით, ხო? ესა იყო თუ არა გადამწყვეტი მომენტი თქვენს კარიერაში საბოლოოდ? კი, ნამდვილად იყო და რასაც კარგად დაემთხვა ის რომ პირველად ჩამოვიდა ველოდერის კონკურსი საქართველოში და ადგილზე აირჩია ბავშვები, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ქართველი მომღერალი ყავს, რომელმაც ესე ვთქვათ, დაინტერესა
Gari Samparo, რომ ჩამოსულიყო საქართველოში და მოისმინა ქართული ხმები. Ну, არაფერს არ ვარ ბატონი პაატა ბურჭულაძე, ბატონი ლადო ათანელი, ძალიან ბევრი ქართველი წარმატებული მომღერალი, რომელმაც ესე რომ ვთქვათ, მოიზიდა ეს ხალხი, ჩამოვიდა კონკურსის ჟიური აგურჩია ადგილზე, გამოგზავნეთ რამოდენიმე ქართველი. Да и кука мохта ძალიან დიდი სასწაული ჩემთვის ლასკალას აკადემიაში მიიღეს გამოცდების გარეშე. Да იქვე მომცა პრიზი ლაიფციგის და ბარსელონას თეატრმა, სადაც მე ძალიან ხშირად ბრუნდები, ეს ქალაქი ძალიან მიყვარს და ეს თეატრი, თვითონ ლისეო და შარშან სწორედ 8 თვის ორსულმა ვიმღერე ბოლო სპექტაკლი, იმიტომ რომ კრიტიკა წერდა რომ ქემოკლიძე მართალია თავის სიმაღლეზე დგას როგორც ყოველთვის, მაგრამ უკვე მუცელიო ლაზე გამოდიოდა ეს ნისეოს თეატრი. ეს კრიტიკული შეშნა იყო. ესე გამოვიდა. კრიტიკა იყო იმდენად მოვეწონა, მაგრამ რაღაცა მაინც უნდა კრიტიკული და მაინც პროფესია მათიესა რაღაცა უნდა იყო. Там бичис рос тамашობდი ეს არის გასა. ხო, აი ეს პარტია მამაკაცის პარტია, მამაკაცის მეცო სოპრანო ასე ვთქვა. კი, ძალიან იშვიათი შემთხვევა არის, როცა ქალები მღერიან. ეს ხმა ძალიან იშვიათი არის, რომ ბევრს აღმოაჩენ. პარტიზმი ალბათ მანდ უკვე საჭიროა. კი, თული არასაკროელია. მეცოსოპრანოებს ხშირად უწევთ მამაკაცის როლის მორგება, რადგანაც კასტრატები მღეროდნენ ამ პარტიებს, მაგრამ საბედნიეროდ აღარ არსებობს ესეთი შემთხვევები. Да, ქალის დაბალი ხმა მღერის ამ პარტიას. რასაკროელია, რთული არის, რადგანაც персонажи შეესვლა, იმიტომ რომ ერთიერთი როცა ზღერი პაჟის და ახალგაზრდა მამაკაცის როლს, მაგრამ როცა ზღერი იულიუს კეისარის როლს, ის უკვე აბსოლუტურად სხვა ჩემს განთქმად არ გესწავლება, სხვა როგორი დათვირთა არის, თვითონ სამსახიობო. კეთილანი იულიუს კეისარი. ფაუსტატობასთან მანდ უკვე საქმე. კი, მაქს ნამღერი და თვითონ პარტიაც ძანართული, იმიტომ რომ ბაროკოს ოპერა არის ჰენდელის და ძალიან ორი თვის რეპეტიციების მერე ნამდვილად დამსახურებული წარმატება ხვდა ამ სპექტაკლს. იცი რა გითხარი, წეგან აი უცბად ახსენე სამსახიობო არტისტიზმი არის საჭირო და ზოგადად არტისტული რო ხართ ვიცით, მაგრამ გითხარი, მე როგორც ვიცი, შემოთავაზებაც გაქვს კინო როლი, ასე ვთქვა, დაგამტკიცეს კინო როლზე და აი ამაზე ჩმირჩენია რომ შემოგვიყვი ყველა. კარლოს საურას. აბა, არც მეტი და არც ნაკლები. ეს რეჟისორი არის სახელოვანი. კი, ესეც რაღაც საოცრად მოხდა ეს ფაქტი. წავედი გრაცში მოსმენაზე, რომელიც ასევე ძალიან წარმატებულად დამთავრდა და დამირეკეს რომ რომში კარლოს საურა ისმენსო მომღერლებსო და თუ წახვალოდა. მე არ მინდოდა წასვლა, იმიტომ რომ უთხარი რომ აზრი არ აქვს მეთქი, ხა მე რატო ამირჩევს უამრავი მომღერალი წავა მეთქი და ჩემი პედაგოგის დაჟინებული მოთხოვნით წავედი და ეს მოყოლი მაქვს ისტორია, აი მატარებლიდან, აი ესე პირდაპირ მატარებლიდან შევედი მოსმენაზე, ესე შევაღეკარები და აი ემოციურად, ესე მე გონა რომ უკვე დავაგვიანე და ყველაფერი, იმიტომ რომ იტალიაში მატარებლებს სუაგვიანებენ 1-2 საათი ბუნებრივი მდგომარეობა და აი ესე ნერვებზე ასას კარაბლიანაბა რუსებს აი კარი გამოთქვა და ზუსტად აი ესე მოხდი ამ კასტინგზე და დამამტკიცა. იქვე არ ვიცოდი რომ დამამტკიცა მაესტრომ, მაგრამ მე მითხა რომ მე ჩვენო მე შევხვდითო აეროპორტშიო და მე შენო გიყურებდიო აეროპორტშიო. იქ გაკვირდებოდი. ანუ იქ მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება. როგორც აეროპორტში არ მახსოვს მე ხარ როგორ გავიარე იქ პროცედურები რაღენი არ მახსოვს. და რა გამღერათ იქ? რა ხასიათის, ანუ რა ხასიათის? არ მამღერა, სასწაული იყო მაჩხუბა კოლეგასთან. გამოცანა მოგცათ რომ გეჩხუბათ. და მე ხა ვინც მიცნობს რეჟისორები რა ხალხია ესე. ყველა მიცნობს საკმაოდ შვიდობის მოყვარე ვარ და კოლეგებთან კონფლიქტური არა ხარ. არა, მაგ ძალიან კარგი დამოკიდრება, ძალიან მიყვარს ჩემი კოლეგები და პატივცემ და იცით რა იყო, ცოტა არ იყოს გამიჭირდა, მაგრამ რაღაცნაირად ისე კარგად ისტულობა მაგ გაიგვიძა. ხო, რაღაც ჩავხდე ქართველი ქალის აქტიური ხასიათი და მატარებლის დაგვიანებაც გამოგადგა თავს. კი, რა გაბრაზებული ნაწოლები. გურული ხარ? არა, რაჭველი. ხო, აბა რაჭველი ქალი ცნობილია, რას ლაპარაკობ. ამ ფილმის ოპერატორი ოსკაროზანი ვიტორიო სტორაროა, ასე რომ ეს ყველაფერი ძალიან ესეთი მრავალრიცხველი ფაქტები. ეს გადაიღეს, ეს არის დონ ჟუანი, მე დონ ჟუანი, ეს არის ისტორია, როგორ დაიწერა მოცარტის ოპერა დონ ჟუანი, დაპონტეს და მოცარტის ურთიერთობა და როგორ დაიბადა ეს ოპერა.
და მე ვთამაშობ დაპონტეს ერთ-ერთი საყვარლის როლს, რომელიც შემდეგ უკვე გადავიდა დონა ელვირას სახით თვითონ ოპერაში. და მსახიობებიც კასტიც ძალიან საინტერესო იყო. ცნობილი იტალიელი მსახიობები თამაშობდნენ, ასე ავსტრიული მხარეც იყო, რადგან ის იყო თანამშრომლობა იყო ეს ფილმი და რა ვიცი, პიჩოვი პირველი გამოცდილება იყო კამერასთან და ძალიან ძალიან სასიამოვნო. არა, ძალიან საინტერესო. ეს რეჟიმი თვითონ რასაცყვებით ახლა თქვენ არის, რაღაცა ძლევა წარმოსადგენიც კი ვთქვათ. ადამიანებისთვის. აი, როგორ რისი წყალობით გასაგებია, რომ ენერგიული იყავით, ეს თქვით უკვე და როგორ ათავსებთ ამ ყველაფერს ერთმანეთთან? ეხა ფილმზე მუშაობაც ხო ძალიან რთულია და რაღაც კორექტივი შეტანა მოგიწევდა. კი, რასაკვირველია, ყველა ოპერის მომღერალს აქვს ძალიან და დაკავებული განრიგი, ამას ემატება ის, რომ ჩვენ რეპეტიციებ და ვიცვლით გარემოს. ეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ ჩადიხარ ახალ ქალაქში უნდა იცოდეს სად რა არის, უნდა იცოდეს ამ ქალაქის და ამ თეატრის და ამ ადამიანების წესჩვეულება, ურთიერთობისთვის, კულტურა, ყველაფერი, რომ ეს რაღაც კულტურული შოკი უნდა გადალახო ერთ დღეში. ადგილზე გაცნობის დრო არ გაქვთ პრინციპში. არა, მე პირველ ესე ჩავდივარ ხოლმე, ვკითხულობ სად არის სუპერმარკეტი, თეატრი და აფთიაქი. მაგრამ ეს გადაფრენები, ხავის შეცვლა, ყველაფერი ხმაზე ძალიან მოქმედებს, ვინც არიცის, ეს პირდაპირ ურტყავს აი ყოველი ატმოსფეროს შექმნა თუ რაღაც სიტუაციის თუ ჰაერის თუ გადაფრენა გადმოფრენა, ეს ძალიან რთულია. რთულია, რთულია, მაგრამ აი სწორედ ამისთვის ჯანსაღი ფსიქიკა და ფიზიკა არის საერთოდ ყველაზე მნიშვნელოვანია შემოქმედებაში. და ეხლა ამას დაემატა ბავშვი. ბავშვი ინტერესს როდის მოასწარი? ან დაოჯახება, ბავშვის გაჩენა. რა გრაფიკში ჩასვი? აი, არ ვიცი, ნამდვილად გამიმართლა მყავში საშტაბი მეუღლე და ჩემი ოჯახი, რომელიც ყველაფერში ხელს. მეუღლე ხელოვანია? არა, მეუღლე არ არის, მეუღლე არის მიკროეკონომისტი ვენის უნივერსიტეტში. ძალიან უყვარს სწორი ამ რეჟიმის. კი, ყველა ძალიან რთულია და შეგუება. რთულიათან თვითონაც წარმატებული ადამიანისთვის, რომელიც ვენის უნივერსიტეტში პროფესორობა, ეს არ არის ადვილი. ქართველია და ძალიან ამაყიდა, რა გავაკეთე, აი უამაყი. და ესე ვცდილობთ, რომ ჩვენი საქმე და ჩვენი პატარა რაღაცნაირად შევიდეს. ბავშვისთვის როგორ რჩება? კი, იცით რა არის, იმის და მიხარდა. ისე ახერხებ, რომ დაკავებული დედაორ დღემდე აი უძუს ვაწოვებ ბავშვს, ესე რომ ვთქვა და სულ ჩემთან არის და ბავშვი დედა არ დააკლდება, მიუხედავად ამ ყველაფრის. იმის და მიუხედავად, რასაკვირველია, რთულია ბავშვისთვის წინდა უგან ფრენა, მაგრამ ვფიქრობ, რომ უდედობა უფრო რთულია. ნამდვილად. ბავშვის უფრადული არის ფრენა, იმერჩეთვის. ძინავს ალბათ კარგად გებრიელა და ისე. ისე ძინა რაღაც განსაზრულ ასაკამდე და ეხა ისეთი ცნობის მოყვარე გახდა, რომ ყველა მგზავრს თუ არ ჩამოართო ახლანი და მიესალმა, ეს მანამდე ვერ ვიცინე. რა ხელ არის? 9 თვის. უი, რა ხე როგორია უკვე? სიმღერისთვის განწირულია, ვითომ? არის ის ჯერეთ. ეხლა სადაც 8 თვის ორსული მღერო და ესე იგი ბავშვს უკვე აქვს მოთხოვნილება. დიდი შანსი იდგა უკვე. და იმედი მაქვს, რომ პროტესტი არ ექნება პირიქით. იცით, დასაწყისში რომ მღეროდი არ სიამოვნებდა და ეხლა რაღაცნაირად ცდილობს ამყვეს, ნუ თავისებურად, მაგრამ ამყვეს რაღაცნაირად. ნახოთ. ნუ დედის პროფესია ეს არის, საბედნიერო სამწუხაროდ ესეთ ოჯახში გაჩნდა უკვე. საბედნიერო. აჩიკო საყოლის დროც მოვიდა. იცი რა მეკეთებას თქო? არ ვიცი მე ზოგადად ჩვენი გზები როდის გადაიკვეთება, მე ბედნიერი ვარ, რომ ბავშვობაში რაღაც გარკვეული ეტაპი და პერიოდი მახსენდება ქეთისთან ერთად. ბანაკებში ურეჩი. ხო. მე არ ვიცი. აბა, აბა, აბა. ფეროდით მაშინ? ქიშები ცნობილი. მე ცეკავდი რა ვიცი ქეთი მღერო და ისე ძირთადად რა საქში იყავი? 13. პატარა, 13-14 წლის, კი. არც ისე. რა მაგარია? კი. და მინდა იცი როგორ რაღაც გავაკეთო, რომ სერიოზულად შემამტერმა იმღერა ქეთისთან ერთად და ესე რა თქმა უნდა ეგეც თავხედი ვერ ვიქნები. და ჩამოვიწევი აქე და ქეთე ვინც რა მინდა ისტორიას დარჩება. არა. ნუ ეხლა ხარ ყოველ შემთხვევაში რასაც აპირებს გაგო ჩვენი მეგობრობა. მე ძალიან კარგად როგორ მღერო და ნოსტალჯიის და როგორ ამას ასახერებ თავის პარტნიორ გოგოსთან ერთად. ნოსტალჯიის შეკვა გავღერე. ველოსიპედი შემოდიოდა ხოლმე. ხო, დაგმეფიტაციებო ესე იგი. უცებ თუ რა პერიოდი აქ. ველოსიპედი შემოხა ნოსტალჯიის. ეს არ მოყვები, მე ჩემს ასარ გავიხსენებ. იცი რა მინდა გავაკეთოთ. აი ეს ექსპრომტად, უცბად. უცბად. ჟუჟუ ნაცვი მამოვიდა დიდი მინდორიდა ნამა ნანამა დანამა დანამა დიდი მინდორიდა ნამა.
ასეთი შანსი მე მეორე არ მომეცემ. ჩემზე თქვი რამე. ძალიან დიდი. ჩემზე თქვი რამე. ეხლა, ეხლა კიდე დამიწერეთ Facebook-ზე, ვიმღაო და ვიმღაო და დაწერეთ ეხლა Facebook-ზე, მაგ ვიცი ნამდვილად. არა, დი, არა. თბილისში ჩამოსვლის მიზანიც, მიზეზი ვიცით, რომ საქმიანიც არის და რას გულისხმობს ეს ყველაფერი? აი, გუშინდელი კონცერტი. ამ თვეში საერთოდ 3 კონცერტი მქონდა უკვე თბილისში, ძალიან მიხარი, იმიტომ რომ ძალიან დიდი პაუზა მქონდა შემოქმედებითი პირადი ცხოვრების გამო. ჩამოვედი ჩემი პედაგოგის კონცერტი იყო, კლასის კონცერტი. შემდეგ უკვე იყო ბატონი ნოდარ ანდღულაძის 85 წლის თავი და გუშინ პატრიარქის აღსაყდრების აღსანიშნავი კონცერტი. და მიხარია, რომ რაღაცნაირად ქართველ მსმენელს აღმოვაჩინე, რომ ძალიან მონტრებული ყავდი და ძალიან მიხარია. შევხვდები უკვე საქართველოში ძალიან ბევრი წლის შემდეგ, ძალიან მიხარია ოჯახში შევხვდები ახალ წელს საქართველოში. და შემდეგი გეგმა არის, როგორც აღნიშნეთ, მაესტრო დომინგოს მოწვევით ლოს-ანჯელესში, სადაც იქნება პრემიერა ჩემი როსინის კონკიას როლში. ესე მარტივად ყვება, ეს რაღაცნაირად ყვება. საოცრება. ძინა მიდაკეთე რა ხო, შემდეგ ჩამოსვლაზე მინდა რომ ვისარგებლო პირდაპირ ეთერი და დაგაბებო რომ ისევ მოგიყვანო ჩვენთან სტუდიაში. დიდი სიამოვნებით, მე ძალიან მიყვარს. და უკვე შენი გადაცემა და თქვენი წამყვანები უკვე ეთერს მიღმო, გამოუვიწყდი ყველა სიყვარულში და ჩვენ შეგიძლიათ აქ ისეთ პირობებს რომ უკვე აი ჩვენმა მაყურებელმა მოკლედ თქვენ როგორც გვეტყვი, როგორც ვარსკვლავებს და უკვე საოპერო იმპროვიზაციით რომ ვიმღო. ხო, აი როგორც ვარსკვლავებს იღებენ ხოლმე, როცა ჩამოდიან გასტროლებზე, წინასწარ თქვენ გვეტყვით აქ რა უნდა შევქმნათ რა პირობები და ჩვენ ამას შეგიქვით აუცილებლად პირდაპირ. როგორ გეკადრებათ? კარგით. რა ვიცი, მე მგონი ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ, რა ვიცი, წარმატებები უნდა გისურვოთ და ახალ წელზე ხო როგორ რიტუალი რამე თუ გაქვს ზოგადად ეს წლების განმავლობაში რამე? არა, არანაირი რიტუალი არ არის. ანუ ცრურწმენები არ არსებობს. არა, არა, არცა სცენო, არცა ახალ წლო. მე როგორ მიყვარს ასეთი ადამიანები. მინდა პირიქით დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ მოწვევისთვის, თქვენს, თქვენს კომპანი ტელეკომპანიას. სრულიად საქართველოს მიულოცოთ ამდეგშობა ახალი წელი და ვისურვო რომ 2013 წელი ყოფილიყოს ბედნიერების, წინსვლის და სულიერი და ფიზიკური სიჯანსაღის წელიწადი. დიდი მადლობა, შენც იგივეს გისურვებდით, იყავი. ისეთივე წარმატებული და კიდე უფრო 100,000 ჯერ მეტი წარმატება გამეგო შენ, იმიტომ რომ ეს ძალიან מחარებს და ძალიან ამაყნევარ. დიდი მადლობა, აი ძალიან. კი, ამაყობთ ნამდვილად. ნამდვილად ეს არის ბედნიერება. კიდევ ერთი სამაყო ფურცელი ჩაიწერა შუადღის ისტორიაში. დიდი მადლობა და ახლა მე ფიქრობ დღეს წლის ბოლოს ბოლომდე გავთანხედე თუ არა მეთქი. ეხლა ჩვენ გვეყოლება სტუმრად. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ანსამბლის შეხვება და იქნება ჩვენთან საშუალო საგალობლებით და ეხლა ვარგენხე. კარგი, სულ ცოტა ხანი შევისვენოთ ჩვენი ორიგი ანტრაქტი, წინა საათს ახლო კიდევ ერთი და სულ ცოტა ხანს შავნაბადასთან ერთად ბრუნდებით პირდაპირ ეთერში.